და ნახევარი კოლოფი თუ რავი შეკვრა. ის ჩემი დანთებული ჯეც. კარაკი. მოკლედ მეგობრებო, არა, ზეთი და რამე არ უნდა. ეხლა ცეცხლი რაში ანთია? ეს თურქეთში ვიყიდეთ და USA to Georgia გვიფეშქაშა. ხო, USA to Georgia-მ ჩამოგვიტანა და გამოდგა სარეცხი მანქანის დოლურა. ასე რომ მაინცა და მაინც თუ სარეცხი მანქანა ნუ გადააგდებთ, ჩადგეთ ეზოში მშვენიერ რაღაცა გვერდ უჟანგავი ფოლადისაა და ძალიან კაია. წავიდა. USA to Georgia-ს ეხლა ძალიან მაგარი აქცია აქვს. აქცია კი არა, სახმელეთო ის ჩართეს, მატარებლი ჩამოაქვთ ტვირთები. ვაუ. მართალია 20-დან 25 დღემდე უნდება თუ მატარებლით შეუკვეთავთ რა და ესე იგი 30 კილომდე ტვირთი 2 დოლარი და 50 ცენტი ღირს, 30 კილოს ზემოთ გაიბოლა. არა, 30 კილომდე 3 და 50 ღირს და 30-ის ზემოთ 2 და 50, 2 დოლარი და 50 ცენტი. ძალიან მაგარია, რა ვიცი, ზოგს ძმაო ტონობით რაღაცა მოგაქვთ და მაგარია. 14 სექტემბრიდან 1 იანვრამდე იქნება ჯერჯერობით. ნუ ყველა ვარიანტში ოფისში დარეკოთ და დააზუსტოთ. კიდე გადაღებაში გვეხმარება USA to Georgia და Ford. <laughs> Ford dealer-ი, Ford dealer ჩამოყავს მანქანები ამერიკიდან. სხვადასხვა ქვეყნები. გიყიდიან, შეგირჩევენ, ჩამოგიყვანენ და რა ვიცი. მანამდე ჩვენი ტაფაც გაცხელდა ბატონო დავით მგონი. გაცხელდა. აი, ოპა. მოვიტანო რამე რო ამოძრაო? არ გინდა, გაძლეს. კაი. ეს ეხლა ჩვენ გვინდა. მე ყველაზე მაგრად მომეწონა ორი იგრედიენტით ცანკეცება, ისა ერთმოხაჭო. ერთმოხაჭო? ხო, არ გახსოვს? როგორ არ.